არემიოლოგია. ფილოლოგიის დარგია, რომელიც ფრაზეოლოგიის ქვედარგია და სწავლობს ანდაზებს. სწავლობს ანდაზებს. გასწორდი? დადექი გოლებზე? Tuta ormoshi chavarda. Nikolzi satamosho moedanze marto darcha. Rotsa Tuta chavarda, davibeni, magram sanam bolomde ar gavigera khteboda, chem tavits zalyan ar davaimede da amito mar gamokhvate emotsia. Qolozi shemetsnebit da kasartobi tamashis, tavidan bolomde spirveli gamarjvebuli 20 tslis, Nikol Zonezashvilia. Upro khelchasaqidi garemoeba. Spastan upro mgonia mashina. Urmiist tmada vafiksit, kho? Kark. 11-ve kitvas sorad upasukhas. Da maksimaluri tankhis 30000-is mtobeli gakhda. Qveloperi ki ase daiqo. Sanam pasukhs dafiksirim, romelim chungas gvikhvebi. Rats ikneba, ikneba. Ai rotsadot, ai ese gavdivar. Nikolozi ukve mzad aris da misi megobrebits chventan arian. Mogi gavitsnot isini da daviqot zivitadi tamashi. Საკუთარი ცოდნა გამოსცადა, გამბედაობა გამოიჩინა და მოინდომა. ასე გახდა მესამე კურსის სტუდენტი, ტელეკომპანია იმედის ახალი პროექტის მეორე გადაცემის გამარჯვებული. თითქოს ჩემ შესაძლებლობებში დავწმუნდება, რომ ნიკოლოზის გამორჩეული ნიჭი და მონდომება ოჯახის წევრებმა ჯერ კიდევ 4 წლის ასაკში შეამჩნიეს. მაშინ ცირეწლოვანს განსაკუთრებით დაინტერესებდა გეოგრაფია, რუკები და ისტორია. სათამაშოს ნაცვლად ბავშვს მთელი დღე მხოლოდ წიგნი ეჭირა. კითხვა ჯერ არ იცოდა, თუმცა საინტერესო ამბებით მაინც ინტერესდებოდა. მე პატარა რო იყო, წიგნი არასოდეს არ გაუხევია, სულ ათვალიერებდა კითხვაც რო არ იცოდა, მაშინ დაათვალიერებდა და ათვალიერებდა და ესე სათუთათ ინახავდა. გაზეთს გადაშლიდა და უყურებდა, ხა კითხვა არ იცოდა და სამსახურში უნდა წავიდე უკვე, უნდა ვიმუშაო, მეცო როგორ წველა. ოჯახის წევრები მიდიან, მოდიან. დაინტერესებული იყო, რომ საქმიანი ყოფილიყო. გასაკუთრებული ნიჭი არც ახლა მოქვს არაფრის, მაგრამ ისე რომ მაინტერესებდა ეს საგნები, ჩემ თავს ალბათ სკოლის შუა პერიოდში შევატყვე, როცა ისტორიის და გეოგრაფიის სწავლა დავიწყეთ. მაცნობდა ხოლმე მეც მეფეების შესახებ, წამიკითხავდა, დამიჩნდებოდა პატარა რო იყო და დეტალებში მაცნობდა, მიკითხავდა ამ თავის პატარა ცოდნას მიზიარებდა. ოჯახმა რთული პერიოდი გაიარა. 6 წლიდან ბიჭს მხოლოდ დედა და ბებია ზრდიდნენ. ეკონომიური მდგომარეობაც გართულდა. შესაბამისად ოჯახს არ ჰქონდა ფინანსები. ნიკოლოზისთვის ცოდნა რეპეტიტორების დახმარებით ან სხვადასხვა სასწავლო კურსით გაემყარებინა. ბავშვობაში აღმოჩენილი ნიჭი და მონდომება ნიკოლოზ სკოლის პერიოდშიც ბოლომდე გაჰყვა. ამიტომაც წარჩინებული მოსწავლე კარგ შედეგებს მონდომებით, ცოდნით და სწავლის სიყვარულით აღწევდა. ეკონომიური მდგომარეობა რომ ქონოდა, ბევრ რამეზე მწდება გული, რომ კიდევ ბევრ რაღაცას დაუკეთებდი ალბათ. საინტერესო წიგნი გამოჩნდებოდა, ეკონომიურად წიგზე ფული არ მენანება. პირველ რიგში წიგს უყიდი ხოლმე და ვცდილობ, რომ წიგნიდან მიიღოს ინფორმაცია. 6 წლის იყო ნიკოლოზი, რომ გავქორწინდი, ძალიან აუცილებელი თუ არის და ვთვლი, რომ ბავშვისთვის ეს იმდენად აუცილებელია, რომ მაგის გარეშე ვერ გავალ, ვაწუხებ ხოლმე, რომ გადაუხადო სამ მაგალითად აზროვნების აკადემიაში მამამისმა დააფინანსა. თუმცა ოჯახს ყველაზე მძიმე პერიოდი წინ ჰქონდა. 12 წლის იყო ნიკოლოზი, როდესაც დედას ონკოლოგიური დიაგნოზი დაუსვეს, ცვლის სიმსივნე დაუდგინეს. ოჯახმა პაციენტის გადასარჩენად სახსრების მოძიება დაიწყო. მოზარდის ემოციური მდგომარეობაც გართულდა. თუმცა სწავლაზე გულისაცრუების ნაცვლად ნიკოლოს მოტივაცია მოემატა. მიზნად დაისახა გამხდარიყო წარმატებული და დედას ვერაგი დაავადების დამარცხებაში დახმარებოდა. ძალიან რთული პერიოდი იყო სწავლაზეც, მან იმ თხრივ რომ მაგალითად საერთოდ არსებით შემეცვალა ნიშნები, ესე არაუსახია, მაგრამ ალბათ უფრო მიჭირდა უფრო მეტ ძალასო ვატანდი ჩემ თავს. ფსიქოლოგიურადაც ძალიან დათრგუნული იყო და რაღაც ეკონომიურადაც რა თქმა უნდა ჩემი პურნალობაც მოითხოვდა თანხებს და ბავშვსაც არაფერი არ უნდა მოკლებოდა. ეს ძალიან რთულად გადავიტანეთ ეს პერიოდი. სულ ფიქრობდი რომ ერთო
ერთი 10 წელი კიდე მომეცი, სანამ გრძნობ, რომ ჩემ შულს აუცილებლად ჭირდები გვერდით მეთქი და მიუხედავად იმისა, რომ ფინანსურად ოჯახს ყოველთვის უჭირდა, ნიკოლოზი მაინც ახერხებდა სხვადასხვა კონკურსში მიეღო მონაწილეობა. Სწავლაზე შეყვარებულ 20 წლის სტუდენტს უკვე 30-მდე სიგელი და დიპლომი აქვს მიღებული. რამდენი წიგნი აქვს წაკითხული არ ითვლის. ფიქრობს, რომ წაკითხული წიგნის თვლას მხოლოდ ის ადამიანები იწყებენ, რომლებსაც წიგნის კითხვა საქმის გამო უწევთ. ეს პროცესი მისთვის სასიამოვნოა, ახალ სამყაროში მოგზაურობას ჰგავს, სადაც არ იცი, ვინ და რა დაგხვდება. რაც არ უნდა მართლა მოამზადო, ფული დახარჯო, ატარო, თუ ბავშვს წიგნი არ უყვარს და არ იცის თვითონ წიგნის გამოყენება, არანაირად შედეგი ნამდვილად არ იქნება. უთანასწორო ბრძოლა 3-1. თავიდან ბოლომდე ტელეკომპანია იმედის ახალი პროექტია. გელოდებით ჭკვიანებს, რომელსაც ანალოგი არ აქვს. ამ შოუში მოდიან საზრიანები და გამბედავები. ასეთი აღმოჩნდა 20 წლის ნიკოლოზი, რომლის გამბედაობას წარმატებული შედეგი მოჰყვა და ის გახდა შოუს პირველი გამარჯვებული. დღეს უკვე იცის, რომ მოგებულ თანხას ისევ ცოდნის მისაღებად გამოიყენებს. ძალიან გამეხარდა და მაშინ მე დავაწყე გეგმები თავში, თუ რას ვიყიდიდი. მაგალითად განათლებაში დავხარჯავდი. ნიკოლს ჯერ სულ რაღაც 20 წლის ცხოვრებისეული გამოცდილება აქვს, თუმცა თავისი სათქმელი უკვე თქვა. მიუხედავად გაჭირვებისა, მძიმე პერიოდებისა თუ სირთულეებისა, თუ ადამიანს სურს იყოს განათლებული, წარმატებული და გამბედავი, ამისთვის წიგნების სიყვარული და ცოდნის მიღების დიდი სურვილია აუცილებელი.